საქართველოს განათლების მინისტრმა დუშეთის რაიონის სკოლის პედაგოგებს ანაზღაურების გაცემის წესის ცვლილებები და განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმები გააცნო. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით სამინისტროს ბიუჯეტი 61.700.000 ლარით გაიზარდა. გაზრდილი ბიუჯეტის ფარგლებში ცვლილებები შევიდა მასალების შრომით ანაზღაურებაშიც. სულ განაკვეთზე საბაზო ხელფასი 245 ლარიდან 305 ლარამდე გაიზარდა. ზრდა შეეხო პედაგოგებს სტაჟის მიხედვით სერტიფიცირებულ მასწავლებლებს კი, რომელთა სამუშაო დატვირთვა კვირაში 15-17 საათს შეადგენს სერტიფიცირების დანამატი მიესემათ. მოახერხეთ, რომ 2012 წლის დეკემბერში ჩვენ მათ მივეცით 100 ლარიანი დანამატი, ხო 2013 წლიდან მათ ხელფასი უკვე საგრძნობლად რიგ შემთხვევებში 25%-დან 60%-ამდე მოიმატა ხელფასი. ვის რამდენი დანამატი მიეცა და რა სისტემით, აი ეს განსხვავებები არის ის დეტალები, რომლის გაცნობაც გვინდა მასწავლებლებისთვის პიროვნულად, პირადად მათ უყვებით ამის თაობაზე, ვაძლევთ სქემას, რომ სად არის რამდენი პროცენტიანი მატება, რა პრინციპზე არის ეს აგებული, რომ მათ ნაკლად იცოდნენ, რა საიდან გამომდინარე იზრდება მათი ხელფასი. ყველა შემთხვევაში ეს არის მატება, საშუალო როგორც მოგახსენეთ 80 ლარიანი. სახელმწიფომ ამაზე 50 მილიონი ლარის მობილიზაცია მოახერხა. ჩემი აზრით მინისტრი მართლაც მინისტრს კარგად ესმის სკოლის მასწავლებლის სატკივარი და განსაკუთრებით თვითონ რომ მოდის და თვითონ ეცნობა ადგილზე იმ პრობლემებს, რაც აწუხებს მასწავლებლებსაც, მოსწავლეებსაც და მშობლებსაც, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ შედეგს გამოიღებს.